ბიბო. ბიბო პატარა ბიჭია. პატარა, აბა მაშ რა არის, ჯერ 5 წლისაც არ გამხდარა. გრძელი ღამის პერანგი აცვია და ისე სძინავს. გადაიხდის საბანს და გდია საბერე კიტრივით არხეინად საბანგადახდილი. ძალიან კი სწყინს ხოლმე ვინმე რომ ეტყვის პატარა ხარო. პატარა მე კი არა, ჩვენი რობიზონააო. რობიზონა ვიღა? ბიბოს ბიძაშვილი. სულ რაღაც 9 თუ 10 თვით უმცროსია ბიბოზე. მაგრამ ბიბო ისე ექცევა, როგორც ნამდვილ დიდს შეფერის. არიგებს, ასე და ასე მოიქეციო. მფარველობს კიდეც. ბიბოს შიშით ვერც ერთი ბიჭი ცუდს ვერას გაუბედავს რობიზონას. თუ მაინც გაუბედეს, მაშინ ბიბო ერთს ღრმად ჩაისუნთქავს, ლოყებს დაბერავს და ბაყბაყ-დევივით დააბრიალებს თვალებს. ბაყბაყ-დევივით თვალებმობრიალე ბიჭს კი აბა წინ ვინ უნდა დაუდგეს. ზოგიერთ უხეიროს კი არ ჰგავს მოსვენებას რომ არ აძლევენ დედას და ბებიას. საჭმელია ძალით უნდა ჩასჩარო ამ უხეიროებს. ძილია და დაწვებიან და დაიწყებენ ჩხავილს. ზღაპარი მიამბეთ, თორემ ისე არ დავიძინებო. ბიბო დიდივით მიუჯდება მაგიტას. თვითონვე აიფარებს ხელსაწმენდს გულზე. მარჯვენა ხელში დიდ კოვზს დაიჭერს, მარცხენაში დიდ პურს და დინჯად, საქმიანად შეუდგება ჭამას. კერძს რომ გაათავებს, ახლა ჩაის მოითხოვს. ჩაისაც წყნარად, დაგემოვნებით დალევს. მოიწმენს ტუჩებს, აგაშენოთო, იტყვის ნამდვილი კაცივით და წამოდგება. ღამეა. დედა საკერავ მანქანას უზის. ბებია საბანს ალიანდაგებს. პრიალა ნემსით მართლაც ლიანდაგივით სწორი ხაზები გահყავს საბნის ერთი კუთხიდან მეორემდე. ხომ არაფერი გსჭირდებათ? იკითხავს ბიბო. შენი კარგად ყოფნა და გახარება. მიუგებენ დედა და ბებია. დაწექ ახლა და დაიძინე. ბიბო დიდ, დამრგვალებულ მუცელზე აისვამს და დაისვამს ხელს. ლოყებს გამობერავს. არ უყვარს ასე პატარა სავით რომ ეალერსებიან დედა და ბებია. ცოტა ხანს ბაზურა კატას მიუჯდება. ბაზურა აქამდე რომ არხეინად იწვა ღუმელის ქვეშ, ბიბოს მიახლოებისთანავე წამოდგება და ნელა გაძვრება ღუმელის იქითა მხარეს. ჭკვიანი ბიჭია ეს ჩვენი ბიბო. იტყვის ხოლმე ბაზურა. მაგრამ რა ვიცი, მაინც ბიჭია, ვინ არის თავდები, რომ ერთ დღეს შიგ ძირში არ მომაჭრას კუდი თავის წალდუნათი. ამიტომა იტყვის ხოლმე ბაზურა. ისევ გაცლას ვამჯობინებ. შეძვრება ტახტის ქვეშ, მოიკუნტება კოხტად. თათს თავქვეშ ამოიდებს და ახლა იქ განაგრძობს ძილსა და კრუტუნს. ბიბო კი დაამთქნარებს. ეს იმის ნიშანია, რომ იმასაც ეძინება. მაგრამ ისე არ დაიძინებს, ერთხელ კიდევ არ გავიდეს გარეთ და ერთხელ კიდევ არ გახედოს გზას. აბა მამაჩემი ხომ არ მოდისო? მამამისი შაქრო შოფერია. უზარმაზარი ზილი დაჰყავს და ხან მთელი კვირაობით მიდის შორს, ყიზლარში. ახლაც ყიზლარშია და მის მოლოდინში თვალი გზაზე აწყდება ბიბოს. გადგება აივანზე და შემოიყრის დოინჯს. ძირს ჩაბნელებული ივრის დიდი ჭალაა. იმ ჭალის იქით წალმიანი გორა. იმ გორაზე კი შარაგზა მიიკლაკნება და ზედ ციცინათელებივით მიცოცავენ მანქანები. ნეტავ მამაჩემის მანქანა აგერ ის იყოს, აგერ? იტყვის ბიბო ხან ერთზე, ხან მეორეზე. მაგრამ მანქანები ჭალისკენ არ უხვევენ. ისინი ზემოთ, გომბორისკენ მიდიან და ბიბოს გული სწყდება. ეჰეჰეი! დაადევნებს ვაჟკაცურ ძახილს. ეჰეჰე! მაგრამ იქიდან კი არ ღებულობს პასუხს, მეზობელი სახლიდან დაეხმაურება ვიღაც. ეჰეჰეი, ბიბო! ეს რობიზონაა. პატარა რობიზონა. ისიც აივანზე გამოდის და დიდი ხნის უნახავივით ხელებ აწეული გახარებული ეძახის ბიბოს. ბიბო! ბიბო! ბიბოს არ უყვარს სხვა ვინმე რომ ერევა მის ამგვარ ოცნებებში. მაგრამ რობიზონა პატარაა, ჯერ ჭკუა არა აქვს, ამიტომ მხოლოდ კეთილი მოხუცივით ტუქსავს. რაღა დროს შენი ღვიძლია, ბიჭო? წადი დაწექი ახლავე. და რობიზონას შინ შესვლას აღარ დაუცდის, თვითონ შებრუნდება შინ. დინჯად გაიხდის ტანსაცმელს, კოხტად დააწყობს ერთ ადგილას, დაწובה და დაიძინებს. გათენებას ჯერ ბევრი აკლია, რომ ერთი პირობა მაშინ გაიღვიძებს. დედას და ბებიას სძინავთ. ეცოდება, არ უნდა შეაწუხოს. წევს გატვრენილი, აპარპალებს იმ დიდრონ თვალებს და იცდის. იქნებ თავისით გაიღვიძონო, მაგრამ თავისით არ იღვიძებენ და როდემდე იქნება ასე, კაცს პური შია. ბებო! გადასძახებს ჩუმად. რაო, შემოგევლე. იმ წამსვე გამოეპასუხება ბებია. კარაქიანი პური მომიტანე რა, ცოტა. მიუტანს ბებია კარგა მოზრდილ კარაქიან პურს. ილუკმება ბიბო და თან ფიქრობს. უ, რაზე აღარ ფიქრობს? რამდენი რამაა ამ ქვეყანაზე საფიქრალი. მამა ჯერ არ დაბრუნებულა ყიზლარიდან. იმ სიგრძე გზაა, აქეთ შავი კლდეები, იქით უფსკრულები და ფაფარაყრილი თერგი. აუხ, ფაფარაყრილი თერგი. ჰაერში კიდევ ნისლებია გაკიდებული. თანაც 1000 მთვრალი შოფერი დადის. 1000 ზვავია, 1000 ოხრობაა. მამა კიდევ ფიცხია, სულ ჩქარობს, ნეტავ რა ეჩქარება. როცა ნელა მიდიხარ, განა მაშინ უფრო კარგად არ ჩანს ყველაფერი. მერმის შენც წაგიყვანო, აუხ რა იქნება? ნეტავ მართლა მოერევა დათიკა ძაღლი ჩვენსას? ერთი კომშზე უნდა გამოვცადო ჩემი წალდუნა, კომში მაგარიაო, ილუკმება. ილუკმება ბიბო, ფიქრობს, ფიქრობს და ჩაეძინება ასე. როცა ხელახლა გაიღვიძებს, უკვე ქვეყანასაც ღვიძავს. დედა წასულია, ბებია მარანში აბრახუნებს რაღაცას. ვებერთელა მზე აივნის ბოძსა და ბოძ შუა გაჩერებულა და ბიბოს ელოდება. ბიბოც გადის ფეხში შველა თვალების მშვენეტით. ახლა იქით ის ვეებერთელა მზეა აივნის ბოძსა და ბოძ შუა, აქეთ ბიბო. ერთხანს ჯიუტი ბოტებივით ათვალიერებენ ერთმანეთს. მერე ბიბო მხარში აქცევს. მე შენი აყოლა რას გამომადგებაო? ტანსაცმელს ჩაიცვამს წვალებით, ხვნეშით, მაგრამ გმირული სიჯიუტით. ფეხსაცმელსაც შეიკრავს და ნელ-ნელა ჩავა კიბეზე. მზე მაინც თავს არ ანებებს. მისდევს და იცინის მხიარულად. რატომ არ იქნება მხიარული რა? აიწევს ასე, აიწევს და მერე არხეინად ჩაგორდება წალმიანის უკან. ბიბოს კი რამდენი საქმე აქვს მოსაგვარებელი. საქათმეში უნდა შეძვრეს და ნახოს დადო თუ არა კვერცხი ქოჩორა დედალმა. ძაღლი უნდა წაიყვანოს და დათიკა ანთ ძაღლს აჩხუბოს. წალდუნაც ხომ უნდა გამოსცადოს კომშზე. გუშინ ამ წე მოიტანეს სკოლის მშენებლობაზე. დღეს მაინც არ უნდა ნახოს როგორ მუშაობს ის ამ წე. თანაც ჯანღივით შემოხვევია ეს ფიქრი გულზე. მამა ჯერაც არ დაბრუნებულა ყიზლარიდან. ე, მამა ჯერაც არ დაბრუნებულა ყიზლარიდან. ბიბოს გაუმარჯოს, ბიბოს. ესალმებიან მეზობლები. გაგიმარჯოთ. როგორა ხარ, კაცო, ბიბო? ე, გული მაქვს დარდიანი. რათა, კაცო, რათა? მამაჩემი ყიზლარშია და. მოვა, კაცო, მაგაზე რა გადარდებს? რა ვიცი, გზაა, 1000 მთვრალი დაეხეტება, ზვავია, 1000 ოხრობაა. ოხოხო, რა ხარ, კაცო, რა ხარ? გაიკვირვებენ მეზობლები და მხრების ჩეჩვით წავლენ. რა არის ეს, რა უცნაური ყმაწვილიაო, კაცო, რა გამოვა ნეტავ მაგისგანაო. რა უნდა გამოვიდე და შოფერი. ეუბნება ყველას ბიბო. აბა შენ იცი, აბა შენ იცი. უხარიათ მეზობლებს. უხარიათ, რადგან იციან, რომ თუ გამოვა, მისგან გამოვა დინჯი, ჭკვიანი შოფერი. ჩაგვსვამს მანქანაში, გატარებს სულ წყნარად, სულ წყნარად. შეიძლება შორიგზითაც მოგატაროს ცოტა, მაგრამ შინ მაინც მშვიდობით მიგიყვანს ყოველთვის. ეს კი მთავარია. ასეთი დინჯი, ჭკვიანი შოფრები ესაჭიროება ქვეყნიერებას. და ლოცავენ ყველანი: გაიზარდე, შერჩი შენს დედ-მამასაო. ბიბოც იზრდება და იზრდება. ამაყად დააბიჯებს ამ დიდ, ღონიერ დედამიწაზე და ჯერჯერობით, სანამ მთლად დიდი გაიზრდებოდეს, სანამ შოფერი გახდებოდეს, თავის ბავშვურ საქმეებს აგვარებს ხვნეშით, გმირული სიჯიუტით. თან დაჰყვება მისი მეგობარი მზეც.